მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მშვიდობის. ვიდრე დავიწყებთ ჩვენი დღესასრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვას, გადაწყვეტილებების მიღებას, მინდა რამდენიმე განცხადება გავაკეთო. დედაქალაქში მიმდინარე მნიშვნელოვან პროექტებთან დაკავშირებით. პირველი, სამგორის რაიონში, ეგრეთ წოდებულ კაიროს დასახლებაში, ინფრასტრუქტურული სამუშაოები დავასრულეთ. ჩვენ გვახსოვს წლების განმავლობაში თუ რა მდგომარეობა იყო კაიროს დასახლებაში, არანაირი საგზაო ინფრასტრუქტურა არ არსებობდა, ქუჩები ატალახებული, განსაკუთრებით ცუდამინდში, როდესაც გაწვიმდებოდა, მაღალი გამავლობის მანქანის გარეშე გადაადგილება შეუძლებელი იყო, არანაირი მიწისქვეშა კომუნიკაციები, მთლიანად მოუწესრიგებელი და ძალიან მძიმე ვითარებაში უწევდათ იქ მცხოვრებ ადამიანებს ყოფნა. რაც შეეხება სამუშაოებს, მინდა გაგაცნოთ, მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა ტიპის სამუშაოები იქნა წარმოებული. დღეს სრულად დამთავრებულია, ყველაფერი რეაბილიტირებული, განახლებულია და ჩემთვის, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, ადგილობრივი მოსახლეობა არის ძალიან კმაყოფილი და ისინი გამოხატავენ მადლიერებას ამ განხორციელებული პროექტის მიმართ. ესე იგი, ამ პროექტის ფარგლებში მოეწყო წყალარინების ქსელი და მასზე დაერთა 310 ოჯახი. ასევე წყალგაყვანილობის ცენტრალურ ქსელზე დაერთდა 490 აბონენტი, მთლიანად დასახლებაში მოეწყო სანიაღრო ქსელი, რომელიც არ არსებობდა, აი უმძიმესი მდგომარეობა იყო. ჩვენ ცოტა მოგვიანებით გაჩვენებთ კადრებს, გვაქვს შემონახული, თუ რა ვითარება იყო სანამ ეს სამუშაოები ჩატარდებოდა. ჯამში 6 კილომეტრი გზის სავალი ნაწილი რეაბილიტირდა და დაიგო ასფალტი. დასახლებაში 600 ოჯახს მთლიანად გაუმჯობესდა ვითარება. Ну, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ მძიმეა, როდესაც 2021 წელს გვიწევს ელემენტარულ თემებზე საუბარი, ინფრასტრუქტურული პროექტი მაქვს ხელმძღვანელობაში, როდესაც არ არსებობს არც გზა, არ არსებობს არც წყლის სისტემები, სანიაღვრე, საკანალიზაციო სისტემები, თუმცა სამწუხარო რეალობა. ეს იყო წლების განმავლობაში არსებული პრობლემა და რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ეს ყველაფერი მოწესრიგდა და ამ პროექტის სახით იქნა განხორციელებული სამუშაოები. დაახლოებით 6 მილიონი ლარი დაჯდა ეს კონკრეტული სამუშაოები კაიროს დასახლებაში. შემდეგი თემა ასევე ინფრასტრუქტურული თემა არის. საბურთალოს რაიონში, დიდიღომში, ჰიპერმარკეტ გუდვილის მიმდებარე ტერიტორიაზე სანიაღრო ქსელის რეაბილიტაცია იწყება. აქაც გვაქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა. განსაკუთრებით უხვი ნალექვის დროს ხდება, ფაქტიურად ვერ ატარებს სანიაღრო ქსელი მოსულ ნალექს და შეტბორვა ხდება, უბრალოდ მანქანით გადაადგილებაც კი შეუძლებელია უხვი ნალექის პირობებში. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა. მწყობრიდან არის ფაქტიურად სანიაღრო ქსელი გამოსული და პროექტის ფარგლებში 330 გრძივ მეტრზე ახალი სანიაღრო ქსელი მოეწყობა, რაც უმის შემთხვევაში წყლის შეტბორვის პრობლემას მოგვიხსნის. დაგეგმილი სამუშაოების გამო ხვალიდან მირიან მეფის ქუჩაზე საავტომობილო გადაადგილება ნაწილობრივ შეიზღუდება, ხოლო მომდევნო პერიოდში შეზღუდვები ეტაპობრივად სხვადასხვა მონაკვეთში გაგრძელდება. ამ დისკომფორტისთვის მოსახლეობას მინდა ბოდიში მოუხადო, რომელიც იქნება ამ სამუშაოების გამო, თუმცა მე მგონი ყველაფთან ხვდებით იმას, რომ პროექტის განხორციელება აუცილებელია, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ იგივე პრობლემები არ მივიღოთ, რაც აი ბოლო თვეების განმავლობაში უხვი ნალექის დროს ხდებოდა. დაახლოებით 1.2 მილიონი ლარი ჯდება პროექტის განხორციელება და რა თქმა უნდა, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ეს პრობლემა იყოს მოხსნილი. არის კიდევ სხვა ქუჩები, რომელსაც განსაკუთრებით დიღმის დაჩებს ეძახიან, სადაც გვაქვს ჩვენ იგივე პრობლემები. უხვი ნალექვის დროს ფაქტიურად ხევები ამოვსებულია სამწუხაროდ და ხდება წყლის შევარდნა ოჯახებში. ამ პრობლემაზეც ვმუშაობთ და უახლოეს მომავალში გვექნება კონკრეტული გეგმა, თუ როგორ უნდა გადაიჭრას არსებული ვითარება, არსებული პრობლემა. ესე იგი, რაც შეეხება სანიაღროს, ხვალიდან ვიწყებთ სამუშაოების განხორციელებას. მინდა ასევე შევეხო თემას, რომელიც ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ქალაქში რეკრეაციული სივრცეების არსებობა და ბოლო წლების განმავლობაში დამეთანხმებით, რომ მთელი ქალაქის მასშტაბით ყველა რაიონში, ყველა უბანში, სადაც შესაძლებელი იყო, გავაჩინეთ ახალი რეკრეაციული სივრცეები, რაც
დამატებით, რასაც დამატებით სიცოცხლე შემოაქვს კონკრეტულ უბნებში, ყველა რეაბილიტირებული სკვერი, ყველა განახლებული პარკი სავსეა ადამიანებით, ყველა ასაკით ადამიანისთვის სკეთდება ეს ყველაფერი, რაც რა თქმა უნდა სასიამოვნოა და ძალიან მიხარია, რომ ჩვენ შევძელით და საპარკო კულტურა შემოვიტანეთ. ყველა რეაბილიტირებული სივრცე გადაჭედილია ადამიანებით, რაც რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა. საბურთალოს გამგეობამ ერთ ძალიან მაგარი პროექტი განახორციელა. ფანას კეთილციციშვილის ქუჩაზე მდებარე 5000 კვადრატულ მეტრ ფერდზე სკვერის მოწყობა დაასრულა და ძალიან მაგარი, ძალიან ლამაზი პროექტი გამოვიდა. წლების განმავლობაში ეს ტერიტორია იყო მიგდებული, მოუწესრიგებელი. პირველ ეტაპზე გეოლოგიური დასკვნა მომზადდა, იქ იყო რკინის კონსტრუქციები, მოიხსნა ეს ყველაფერი, მომზადდა გეოლოგიური დასკვნა, რამდენად მყარი იყო ეს ფერდი და რა თქმა უნდა ამ დასკვნის საფუძველზე უკვე შემდეგ განხორციელდა სამუშაოები. მთლიანად გალამაზებულია, მთლიანად მოწესრიგებულია ახალი ნარგავები, ულამაზესი მწვანე სივრცეები, ბავშვების გასართობი მოედნები გაკეთდა, რა თქმა უნდა მთლიანად შეიცვალა განათების სისტემა, დამონტაჟდა ახალი ლედსანათები, ასევე სარწყავი სისტემა. ხვალ გვექნება შესაძლებლობა ერთად დავათვალიეროთ და ვნახოთ ეს ძალიან მაგარი სივრცე. საბურთალოს რაიონის გამგებელს, ბატონ გიზოვასაძეს, მის თანამშრომლებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასეთი კარგი პროექტის განხორციელებისთვის. და ბოლოს მინდა შევეხო თემას, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, განსაკუთრებით ბოლო წლებში აქტუალური გახდა კაფიოდ გამოხატული ურბანული სტილის ხელოვნება, სტრიტ არტი. ძალიან ბევრ პროექტს ნახავთ თქვენ თბილისში განხორციელებულს, რომელიც ჩვენი უშუალოდ ჩართულობით მოხდა, რაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ხელოვნების ამიმართულებამ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დროთა განმავლობაში ვანდალური დაკრძალული ქმედების სტატუსს თავი მეტნაკლებად დააღწია და თვით გამოხატვისა და თავისუფლების სიმბოლოდ ამასთან საინტერესო კულტურული ღირებულების მქონე ატრაქციად იქცა. ამ პროცესების გავლენით ბოლო 4 წლის განმავლობაში თბილისში 70-ზე მეტი კედელი იქნა მოხატული, რაც რა თქმა უნდა ალამაზებს ჩვენს ქალაქს, ძალიან ლამაზი სივრცეები შეიქმნა და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე გაჩერებას არ ვაპირებთ. შემდეგშიც ვაპირებთ ამ პროექტების განხორციელებას. ასევე მინდა გითხრათ, რომ 2019 წელს დედაქალაქში დაფუძნდა ბერლინის მურალფესტის ანალოგი, თბილისის მურალფესტი, რომლის ფარგლებშიც უკვე მოიხატა 15 კედელი და წელს დაგეგმილია კიდევ 10-მდე კედლის მოხატვა დედაქალაქის სხვადასხვა რაიონებში, სხვადასხვა უბნებში, მაგალითად ვარკეთილში, ბახტრიონზე, ვაჟა-ფშაველას გამზირის კვარტლებსა და ჩუღურეთის რაიონში. ფესტივალში მონაწილეობენ მსოფლიოში ცნობილი უცხოელი და ქართველი არტისტები, რაც ნამუშევრებს განსაკუთრებულ დატვირთვას ძენს. თბილისის მერიისა და ქუჩის ხელოვნების ფესტივალ ნიკოს თანამშრომლობა უკვე რამდენიმე ნაყოფიერ წელს ითვლის, მინდა მათ მადლობა გადაუხადო ამ თანამშრომლობისთვის და დედაქალაქის მერიამ ზათარის მომავალ წელსაც დააფინანსოს ეს პროექტი. მართლაც ძალიან ლამაზია, როდესაც გავივლით კონკრეტულ უბნებში, კონკრეტულ ქუჩებზე და ხედავთ ამ ნამუშევრებს. ასევე მინდა ბიზნეს მიმართო, თუ მათ აქვთ სურვილი ჩართულობის, ჩვენ ყოველგვარი პრობლემების გარეშე პირიქით ხელ შეუწყობთ მათ ჩართულობას და რაც შეიძლება მეტი ქართველი არტისტი იქნეს დატვირთული და ქონდეთ ხელშეწყობა ასეთი კარგი და ლამაზი პროექტების განხორციელებასთან დაკავშირებით. ასე რომ მომავალში ძგელოდება საინტერესო სტრიტ არტის ნამუშევრები მთელი ქალაქის მასშტაბით. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, ახლა შეგვიძლია გადავიდეთ დღესასწრებით გათვალისწინებულ საკითხებზე.